რომ მეწონა რომ კოშკები რო იყო. სახლი რო იწოდა და რო გადაარჩინეს ეგ სახლი. ძალიან ოცნებობდა გაფრენაზე და ბოლოს მაინც გაფრენდა. ძალიან კარგი. მე ვარ ლია მეტივიშვილი, ხაშურის მეშვიდე საჯარო სკოლის დაწყებითი კლასების მასწავლებელი. მადლობა, რატომ შეცვლიდი? სკოლაში მუშაობის 8 წლიდან 4 წელი ვიყავი სპეცმასწავლებელი, რამაც დიდი გამოცდილება შემძინა და სხვა მასწავლებელი გამხადა და 4 წელი ვარ ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი. მას მე ის მომეწონა, რომ ზუსტად მეორე კლასელ ბავშვია დაწერილი. ჩემთვის ეს აღიარება ნიშნავს ალბათ ცხოვრებაში ყველაზე ძვირფას რამეს, იმიტომ რომ რადგან დამწყები მასწავლებელი ვარ, ბევრ რამეს რასაც ვაკეთებდი, ვფიქრობდი, რომ აი არის ეს ნეტავმოსაწონი, მიიღებს ამას საზოგადოება ისე როგორც უნდა მიიღოს და ბევრ რამეს ვეჭობდი ჩემ თავში, რა თქმა უნდა, თუმცა ვაკეთებდი და მქონდა გამბედაობა და დღეს ვფიქრობ იმას, რომ სწორი გადაწყვეტილება მიმიღია, რომ სხვანაირად ვასწავლე. მადლობა. ჩვენი გაკვეთილები იყო მხიარული, კეთებით სწავლებაზე ორიენტირებული. გაკვეთილზე ვიყენებდით უამრავ რესურს, რითაც ბავშვები ხალისობდნენ, სწავლობდნენ, აკვირდებოდნენ. აი უმეტესი ჩვენი გაკვეთილი იყო აღმოჩენებით სწავლება, რამაც წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა ბავშვებზე და წარუშლელი კვალი დატოვა მათ ცნობიერებაზე. ყველაფერზე პასუხი სცემდა. როგორი გინდა იყოს ხაშური? როგორც პირველ კვარცზე რომ ხატია, ისეთ სახლი რომ ქონდეს. კარამელის სახლები გინდა? მეც მინდა. ჩემთვის იყო მასწავლებელი ნიშნავს, რომ გიყვარდეს ბავშვი და იყო მათი თანატოლი, მეგობარი და ერთად აკეთებდა იმ ძალიან დიდ საქმეს, რასაც ცოდნის მიცემა ჰქვია. მადლობა. კითხვებზე პასუხი მივიღე. მას ბევრი რამე რო უსვამ. ნამდვილად. 3 წლის ასაკში, როდესაც გამოვედი საბავშვო ბაღის ღონისძიებაზე, მითქვამს ასეთი ფრაზა, რომ მასწავლებლად ხომ ვივარგებ, აბა კარგად დამაკვირდით და რა ვიცი, მე მგონი რომ ცოტა ვივარგე.